როგორ ახართ გოგონებო, იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ. დღეს მოდით გავშალოთ ირგვლივ დაძაბულია ყველაფერი, კითხვებიდან გამომდინარე, მინდოდა ზოგადი რაღაცა ერთი თემა ამომერჩია და თუ თქვენ რა თქმა უნდა ხართ ცუდად ურთიერთობაში და არ იცით ამ ადამიანთან რა როგორი იქნება, მოდით დღეს გავშალოთ კონკრეტულად თქვენ საკითხზე რა იქნება, როგორ განვითარდება მოვლენები და რა თქმა უნდა დავაკვირდეთ გრძნობას, იმიტომ რომ მე მაგალითად გრძნობიდან გამომდინარე ხვდები უფრო რა შეიძლება აქედან გამოვიდეს და უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას. თქვენი კომპლიმენტებისთვის ძალიან დიდი მადლობა და როგორც ყოველთვის მინდა იყოს ყველა ბედნიერი ლამაზები ირბწყინეთ და მოკლედ ძალიან მიხარიხართ. ნახოთ აბა რა იქნება თქვენ შორის? პირველი მინდა რომ ამოვიღო რა თქმა უნდა ეს კითხვა, რა იქნება თქვენ შორის? რა იქნება თქვენ შორის? რა იქნება თქვენ შორის? რა იქნება? რა იქნება? და რა თქმა უნდა გრძნობა. გრძნობა ნახოთ. ჯერ ნახოთ ერთი არკანი რა თქვენ გრძნობასთან დაკავად. მაგარია. გრძნობა. მე ვიტყვი პირველ რიგში იმას, რომ იმედები არ დაკარგოთ. თუმცა იმასაც დავამატებ, რომ იმედი კარგია, მაგრამ სიყვარულში ეს ცოტა ილუზიურია და ძალიან დიდი რისკია. მაგრამ ამ შემთხვევაში არის იმედი, იმიტომ რომ მისთვის უმნიშვნელოვანესი ხარ. აქ რადგანაც მაინც პენტაკლის მეფე არ აქვს მნიშვნელობა, ეს ადამიანი თავისუფალი არ არის თავისუფალი, კონკრეტულად საუბრობთ თქვენს გრძნობაზე, თქვენ გეხებათ ეს ყველაფერი, ამიტომ ვიტყოდი, რომ სიყვარულთან გვაქვს ჩვენ აქ საქმე. რაღაცა როგორი ენერგია მოდის, იცი? თითქოს უჭირს გამოხატვა. მისი აზრით გამოხატავს, მაგრამ რეალურად ეს ის არ არის, რაც შეიძლება შენ გინდოდეს, იმიტომ რომ შენ გკარგავს ამ ადამიანის გამოხატვა, ან თუნდაც ის, რომ არ გამოხატავს გრძნობას, როგორია? ესე იგი, იმედენად ეშინია ამას, რომ ემოციას გამოყვეს და გრძნობას გამოყვეს, რომ შეიძლება საერთოდ დაკარგოს მისი თავი, რატომღაც შენ რაც გეხება შენს გრძნობას, რაც ეხება, ნიშნავს პირველ რიგში, რომ მოიპოვოს მან საკუთარი თავი და აქ ხო არის, რომ ეხლა რასაც ვამბობდი ზუსტად, რომ თავს ვერ გააკონტროლებს, მერე დაკარგავს თავს და კომფორტის ზონაშია ხო თავისებურად. ამის უკან უფრო დგას, რომ ეშინია საერთოდ გაიცნოს მისი თავი. რასეუბნება მისი ქვეცნობიერი სიყვარულთან დაკავშირებით, საერთოდ რა ცხოვრებას გადის, კომფორტის ზონა და მორგებული სიტუაციები ძალიან კარგია, მაგრამ შენ სულს და გულს რა უნდა? ეს არ არის მარტივი საქმე, რომ შენ თან გარემოებიდან გამომდინარე, კიდე საერთოდ არ არის მარტივი საქმე, რომ მიხვდე, დაინახო და მერე გააკეთო. ხო და ამ ადამიანს რაც არ უნდა გამბედავი იყოს, არ აქვს გამბედაობა, რომ ჩახედოს თავის სურვილებს, მაგრამ უკვე სურვილები რომ უკაკუნებს, აი ესე უკაკუნებს პირდაპირ, რომ იცი რა, შენ რაღაცა გინდა, რომ გამოკვება შენი სული და შენი სულის გამოკვება ხდება ზუსტად აი შენთან, ანუ ამ გოგოსთან კონკრეტულად. სიყვარულთან გვაქვს საქმე, რა თქმა უნდა. ეს სხვათა შორის მისთვის სიახლეა. რატო არ ვიცი? გეგონება რომ ისეთი ტიპია ზოგადად მაინც რო იცნოთ, პენტაკლის მეფე ზოგადად კიდე არ მატერიალისტი და თავის ინტერესებზე წინარებს არ დააყენებს. ეს არ არის ადამიანი, რომელიც დაკარგავს თავს, თუმცა ის ადამიანიც არ არის, რომ არ დააფასოს გრძნობა, არ დააფასოს თავისი პირადი და გადადოს არა არის ესეთი, მაგრამ მაინც რაღაცნაირი სიურპრიზია, ანუ შენთან, თუ ეს შენ ხარ, ანუ რატო გაგიკვირდა ასე? დამიზუსტია ბა ეს გოგო, ვინც შენ გიყურებს ახლა. ეს გოგო შენი სიყვარული? კი, მაგრამ ნახე როგორი რაღაცა.
ახლა რაც არ უნდა გაგიკვირდეს, მე ყველას გეუბნებით ზოგად გაშლებში არ მინდა რომ ვინმე მზედმეტი იმედებით და რაღაცა ილუზიებით იყოთ. იმიტომ რომ შენ უნდა ფლობდე შენს ინტუიციას და შენი ინტუიცია აკეთებს აქ ყველაფერს. მე ვლაპარაკობ, მაგრამ შენ ალაგებ ყველაფერს. ამიტომ თქვენზე მომინდვია ხა მე საქმე. როგორ მიხვდებით, რასაც მე თქვენ გელაპარაკებით. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ეს შენ ხარ. და შენ ეს იცი, მაგრამ შეიძლება გარემოება და სიტუაცია, ამიტომ შემოვაყოლე ამდენი გარემოება და სიტუაცია ამას არ გეუბნებოდეს. იმიტომ რომ არ გამოვრიცხავ, რომ არაფერი არ ხდებოდეს ახლა და საერთოდ სიყვარულს არ ეხებოდეს ეს ადამიანი. იმიტომ რომ არ უნდოდეს, ან ურთიერთობა არ უნდოდეს. ნუ ერთ სიტყვით შეიძლება გაჭედილიც ქონდეს რა, გაჭედა რა. ეღოღი. მოდი ვნახოთ ახლა ჩვენ თავარი რა იქნება თქვენ შორის. და რა იქნება თქვენ შორის, რატომღაც მასზე არ არის დამოკიდებული. რა იქნება თქვენ შორის, არის თქვენზე დამოკიდებული, გოგონებო, ანუ შეიძლება ახლა რაც არის უსიამოვნება ეს კატეგორიული რო ხარ და არ ახარ სასიამოვნო ენერგიებში. ყოლად არ ახარ. შენ გადაწყვიტე, შენ ხარ აბსოლუტურად უკმაყოფილო. თითქოს შენ ეს არ გინდა. უკვე ძალიან დაგაზიანა ამ ყველაფერმა. ეს ურთიერთობა რაც არ უნდა გეგონოს რომ მთავრდება, არ არის დამთავრებული. აქ ყველაზე მეტად მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ რას გეუბნება ეს ურთიერთობა შენთვის. თითქოს ტრიალებს აქ კარმა, ბუმერანგები და ვის სად რა მოუფრინდა, უკვე არ იცი. შენ რაც არ უნდა თვლიდე, რომ ღირსი არ ახარ ამ ადამიანთან უარყოფის და ცუდს არ იმსახურებ, შეიძლება რაღაცა გაქვს ისეთი ყველას გვაქვს შეცდომები, გაფუჭებული ან ვინმეს შეიძლება აწყენინი, არ აქვს მნიშვნელობა, მან და მაინც პირად თითქოს აი ეს უსიამოვნება გახსენებს რაღაცა რო გადახარშო. ეს კარმული ვალებიც არის. სრულად უნდა გადახარშო სიტუაცია, ყველა და ყველაფერი. და რაც არ უნდა გეგონოს, რომ ყველაფერში მართალი ხარ, სადღაც შეცდომა გაქვს დაშვებული. ან არის კიდე აქ გამოკვეთილი შეცდომა, რა იცი, მე კი არ უსმენ მას ხას, რომ აუ არასწორი ხარ ამაში. ძალიან მართალი რო გონია თავი და რა როგორ უნდა იყოს. ესეც პრობლემაო გეუბნება. ანუ შენს თავშია პრობლემა. სერიოზულად პრობლემა. რა იქნება თქვენ შორის, კიდე ამაზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული, მაგრამ დასასრული არ არის. მოდი ვნახოთ. მაშინ როგორი გაგრძელება მიახლოებით რომ ნახო, იმიტომ რომ შენ წყვეთ ახლა აქ მთავარს, ნახოთ. როგორი გაგრძელება ეს? ხუთიანი ხმალი. აქ ის მომენტია, გრძნობა რო გრძნობა. კი ბატონო, მაგრამ ერთმანეთს უპირისპირდებით, ერთმანეთს აზიანებთ და თქვენი მოქმედება არ ირჩევს სიყვარულს და სიყვარულს ნელ-ნელა კლავთ. და რაც არ უნდა უცნაური იყოს, როგორი ცუდი გრძნობაც არ უნდა იყოს, კაი მინიშნება სხვათა შორის, ჩემი საყვარელი ადამიანი მირეკავს. კარგი მინიშნება ეს. გისურვებთ რომ დაგირეკოთ ისეთმა ადამიანმა, რომელსაც ძალიან უყვარხართ. ბოდიში ვერ ავიღებ ახლა. ეს ადამიანი, ვიდეც ახლა ჩვენ ვშლით, სიყვარულს არ ირჩევს, არა და რეალურად მართლა აქ გრძნობა, მაგრამ მისი მოქმედება ვერ დაგარწმუნებს ამაში, რომ ეს სიყვარულია. ისეთი გრძნობა მრჩება, რომ გერჩის რაღაცნაირად, აი და შენც ისეთი ხასიათი გაქვს რა, რაღაცნაირი ხასიათი გაქვს და სადღაც მოკლედ რა გააკეთეთ ასეთი ერთმანეთში, რომ ყველაფერი ისე აირია აჯაფსანდალივით. როგორ გრძნობა იჩრდილება. შენთვის სასარგებლოა ეს ურთიერთობა? რო გიყვარს რა უნდა ქნა.
შენ გიყვარს უსიამოვნება. სასარგებლო არ არის, იმიტომ რომ გულში დაჭრილი ხარ. ახლა მესამე ფაქტორია ეს თუ რა ჭრილობაზეა ლაპარაკი არ ვიცი, მაგრამ დაჭრილი ხარ გულში. სასარგებლო არ არის, უბრალოდ გიყვარს. ეს ის სამწუხარო რეალობა. მე მაინტერესებს შენთვის აი ამ პიროვნებისთვის ეს სამწუხარო რეალობა. ამისთვისაც არ არის მარტივი, ერთი წამი დაველოდეთ. ამისთვისაც არ არის მარტივი. თუ ამას ვაფშე არეულია ყველაფერი არეულია. თქვენთან ურთიერთობა არია დარია, გადარია, გადმორია. მაინტერესებს მისთვის როგორია ეს, ანუ შენთვის თუ სიამოვნება სასარგებლოა მისთვის? იმიტომ რომ შენც აზიანებ მას თავისებურად. შმაკის არკანი ხო გეონებ მიჯაჭულობა, ტოქსიკურობა, ანუ არ ვიცი რა, როგორ შეიძლება ეს იყოს სასარგებლო, არა. მაგრამ ნახე რა არის აქ განსხვავება. შენ გულთან მიგაქვს ყველაფერი მაინც ახლოს და გული გტკივა. მით უმეტეს კიდე პლუს ამას თუ მაგალითად ხართ მესამე ფაქტორებში, მაგრამ ახლა შევადაროთ მისი ემოციური ფონი. სულ მუღამშია. მუღამი მაგარია, მაგრამ იცი რა არის, როცა ეს მიდის სისტემატიურად ძალიან დამღლელია. მე ახლა რომ წარმოვიდგინო აკვიატება, მიჯაჭულობა და მუღამი, ხო, ამ მუღამს მანდ-მაინც კაი ემოციები კი არ მოაქვს. ძალიან ვიღლები. ხანდახან რომ ვისმენ ისტორიებს, მე თვითონ ვიღლები, მეთქი რანაირად შეგიძლია ასე. ანუ კრიტიკით კი არა, უბრალოდ ანუ ადამიანურ გაოცებით. აი ეს გულთან არაფერს არ აკარებს დიდად. შენ კი 1000-ჯერ რომ რამე გააკეთოს, იგივენაირად გეტკინება და გეწყინება და ეს ასე არ არის. ამან უკვე რაღაცა მოძებნაი, რაღაცა გამავალი არს რო გამოუშვებდა, რომ იცი რომ რა მიმართულებით უნდა გაატარო. ამან ეს გააკეთა. მაგრამ სულ მის თავში ხარ, სულ მის გულში ხარ, ერთადერთი რაც არის აქ უარყოფითი, აქედან მაინც არაფერი არ გამოდის ამ სისულელეებიდან. მოკლედ გოგონებო, დღევანდელი ჭუკჭუკი ასე დავამთავროთ, არ მინდა დავალოდო ახლა ჩემს ადამიანს, ჩემს მეუღლეს. და რა თქმა უნდა მე ყველას გელოდებით კომენტარებში.